Ხანძარი ვაშლოვანის ნაკრძალის დაცულ ტერიტორიაზე მასშტაბები საკმაოდ დიდია. 4800 ჰექტარიდან ოფიციალური ინფორმაციით დამწვარი 1000 ჰექტარზე მეტი ტერიტორია, თუმცა იმის გამო, რომ შემთხვევის ადგილზე ჟურნალისტებს არ უშობდნენ, გაჩნდა ეჭვი, რომ ხანძარი ბევრად უფრო დიდ ტერიტორიაზე გავრცელდა. შემთხვევის ადგილზე მედიას ხელს მუშაობაში სასაზღვრო პოლიცია უშლის. მეცხრე არხი ნაკრძალთან შემოვლითი გზითაც მივიდა, თუმცა ტერიტორია ჟურნალისტებს იქიდანაც დაატოვებინეს. დღის პირველ ნახევარში მინისტრმა განაცხადა, რომ ნაკრძალში ხანძარი ლიკვიდირებულია, თუმცა ეროვნულ პარკში ბოლი ამწუთებში წამოდის. გავრცელებული ცნობით, ვაშლოვანში ხანძრის ახალი კერა გაჩნდა. ხანძარი ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიაზე ღამით გაჩნდა. სტიქიის შედეგად 1000 ჰექტარზე მეტი ფართობი დაიწვა. მათ შორის საძოვრები, მწყემსების დროებითი საცხოვრებელი და ფერმა. ცეცხლის ჩაქრობა, საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტისა და კახეთის სახანძრო სამშობლო სამსახურის ბრიგადები მთელი ღამის განმავლობაში ცდილობდნენ. ხანძარი დაახლოებით 1000 ჰექტარზე მეტზე იყო გავრცელებული. ამჯერად ჩემს ძალზე გითხრათ, რომ ხანძარი ჩამქრალი. ნახევართხუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვთქვათ, სახელმწიფომ გადაჭარბებული ძალა გამოიყენა ხანძრის ძინავდე. გოგა ხაჩიძის ოპტიმიზმის მიუხედავად სამაშველო სამსახურები ცეცხლის ჩაქრობას ამდრომდე ცდილობენ. გარემოს დაცვის მინისტრმა ჟურნალისტების დაინტერესებას უნიკალური ფაუნის გადარჩენასთან დაკავშირებით ასე უპასუხა. ჩვენ და სამწუხაროდ ჩვენ და საბედნიეროდ არ არის აქ ხელაზარო რაღაცა ცხოველთა სამყაროს განადგურებაზე ვისაუბროთ. არასამთავრობო ორგანიზაცია ნაკრესის კონსერვაციის პროგრამის კოორდინატორი ბეჟან ლორთქიფანიძე ფიქრობს, რომ ხანძრის შედეგად ზიანი მხოლოდ ქვეწარმავლებს და მწერებს მიადგებოდათ, რადგან დიდი ფართობის მიუხედავად ცეცხლმა მხოლოდ საძოვრები გაანადგურა. გაცილებით ნაკლები ზარალია იმასთან შედარებით, რაც იყო ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკის შემთხვევაში, იმიტომ რომ იქ არის ტყეს მოედო ცეცხლი, ხოლო ამ შემთხვევაში საძოვრებს მოედო ცეცხლი და საძოვრების რეგენერაცია და აღწარმოება გაცილებით უფრო სწრაფად ხდება, ვიდრე ხეტყის. ჟურნალისტები ნაკრძალის ტერიტორიაზე შეღწევას მთელი ღამის განმავლობაში უშედეგოდ ცდილობდნენ. მე ჩემი კანონმდებლობა ქალბატონო გიხსნით. აჭირდება თასვი, ეს არის რეჟიმის დარღვა, სასრულ რეჟიმის დარღვა და არ შეიძლება დარღვა, გეუბნებით. ჩვენ გვითხრეს, არ აქვს მათ უფლება რომ არ გიშვათ. ვინ გითხრათ? რომელი კანონმდებლობით ხელმძღვანელა? ხოთი კარგად ისე თქვენი კანონმდებლობა, ჩვენ ხო ჩვენ საქმეს ვასრულებთ, ჩვენი კანონი გვაქვს, მოუჩეთ მაგაზე საუბარი. ვაშლოვანის ნაკრძალის ტერიტორიაზე ხანძრის გაჩენის მიზეზს გამოძიება დაადგენს. უკვე გითხარით, ხანძრის ახალი კერა გაჩნდა. ჩვენი გადამღები ჯგუფი მთელი დღის მანძილზე ცდილობდა ტერიტორიასთან მიახლოებას. მადონა ბატიაშვილს ვესაუბრებით. მადონა, რა მიზეზით არ გიშვებენ დაცულ ტერიტორიაზე? ალო, ამ წუთებში მე ახლა მე ვიმყოფები ვაშლოვანის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე, სადაც კვლავ ხანძარია ადგილი, სადაც ახლა მე ვიმყოფები არის პარკის შესასვლელი. ხანძარი ამ ადგილიდან დაახლოებით 4 კილომეტრშია. მე ვხედავ ახლა მთებიშუა ამომავალ ყვავს, ადგილზე უკვე მობილიზებულია თავდაცვის სამინისტროს ვეტერანები და სამაშველო სამსახურები. იმის გამო, რომ ეს ტერიტორია არის საქართველო-აზერბაიჯანის საზღვრის მიმდებარე ტერიტორია, მესაზღვრეები არ გვაძლევენ ჟურნალისტებს უფლება შევიდეთ პარკის ტერიტორიაზე. ისინი ჩვენ გუშინ საღამოდან გვისმისნენ ობაში, ჩვენი გადამღები ჯგუფი გუშინ საღამოს 10 საათიდან იმყოფება ადგილზე და საზღვრის დაცვის პოლიცია ცდილობდა, ხელი შეეშალა. თავდაპირველად იყო მცდელობა სათო ტერიტორიაზე არ შეეშვა, შემდეგ ჩვენ დავრეკეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს სამორიგეოში და ვითხოვეთ დახმარება. ის შემდეგაც უკვე სამწუხაროდ გაწყდა კავშირი მადონასთან, მოგვიანებით შევეცდებით ჩავრთოთ პირდაპირ ეთერში.